თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საპატიო დოქტორის წოდების მინიჭების ცერემონიალი გაიმართა. საპატიო დოქტორის წოდება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის დირექტორს იურგენ ბოსს ქართული კულტურის საერთაშორისო საზოგადოებისთვის გაცნობის საქმეში შეტანილი წვლილისთვის მიენიჭა. ღონისძიებას განათლების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა და კულტურის მინისტრი მიხეილ გიორგაძე დაესწრნენ. Outstanding contribution to support various იმ მოწინავე მეცნიერებს, ვინც დღეს აღიარებული იქნა უნივერსიტეტის მიერ როგორც მისი მეგობრები და მისი მხარდამჭერები და ასევე მათი ლექციები ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უნივერსიტეტის როგორც რეპუტაციის გამტკიცებისთვის, ასევე სწავლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა არის ძალიან დიდი საერთაშორისო კულტურული ფორუმი, მე ვიტყოდი, რომელიც არის უნიკალური პლატფორმა იმისთვის, რომ სახელმწიფომ საკუთარი თავი წარმოადგინოს და ავტორებმა ახალი მკითხველები იპოვონ. მოხარული ვარ აქ ყოფნით. ჩვენ ამ ინსტიტუტთან რამდენიმე წელია ვთანამშრომლობთ და ბევრი ერთობლივი პროექტი განვახორციელებთ. ჩემთვის საკმაოდ შთამბეჭდავი იყო გავცნობოდი ქართულ კულტურას. ჩვენი თანამშრომლობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან 2018 წლამდე გაგრძელდება.